რაც შეხება დღის მნიშვნელოვან ამბებს კურიაში, კოალიცია ქართული ოცნების ლანჩხუთის ოფისის სამი წევრის პირადი საბანკო ანგარიშები დააღადაღეს. პარტიის წევრთა განცხადებით, დააღადაღებულია პარტიის მიერ წარმოებული პროგრამის გარდაკარის 8 მონაწილის პირადი ანგარიშებიც. დღეს გახდა ცნობილი, რომ თითოეულ მათგანს დაკისრებული აქვს 899,999 ლარი ჯარიმა. ლანჩხუთში ახლა გარდაკარში მონაწილე სხვა პირებიც იკრიბებიან, ცოტა ხანში გაირკვევა, ადებს თუ არა ყადაღა მათ პირად ანგარიშებსაც. მეცხრე არხის კურიის ბიუროს რეპორტიორები ამ თვეში ლანჩხუთში მუშაობენ გადამოწმებულ ინფორმაციაში. ჩვენ უკვე მომდევნო გამოშვებაში მოგაწვდით.